ცხელი წყლი მაგის არ მეbit მოგოდ დღეს ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს Minecraft-ში რამაზი რამაზი იმასთან რამაზი TMG-სთან და TMG-სთან ხო რა მშვენობა და ის Party Bros-თან სად მიდიხარ ბიჭო ჩემთან მოდი სად ხარ ამა აი ახლა მანდა Party Bros სურვივალში შემოდი თო პინკ Party Bros ხენი მოყარე აა შემოვიდი აა შემოვიდი აა ეს პირველი ცხენი ანრო ბიჭო ეს ცხენი არა ეს ცხენი საფიშე იყანე კაი ой ну трой скалში ჩავარდი მაგის კვერცხი თუ იპოვე მე ვიპოვე მე ვიცი სადა მაგის კვერცხი მე ვიცი კვერცხები რომელში ალა მო ეგელოდები თაკ ოთი მეტოს მეტოლევაზე დისავალ აი ორი გინდა ლეველების ის გადმოგიგდო ხო მიდი კაი მიდი ოღონ ერთი წუთი ჯერ ამას მოგცემ რამაზი პროსტა ეს შეჭამე ვიცი მოკვდები არა შეჭამე და ნახე ჯერ ეს გიფიცი ვიცი ის იყოს მომკლავს დედა გეშინია მომკლავს კაი არა არა გადაგატელეპორტირებს სად სადაც გინდა ან ტელეპორტი შეგეძლება მაგას რომ შეჭამ როგორც ენდერმენი ნახე ახამე შევჭამე ან მე იყოს მერე შეიძლება აა ნახე ნახე 1 2 3 როგორც ბიჭო ჰოპ აი ბიჭო როგორც ესაა როგორც ესაა ოღონ რო შეჭამ და დაგეძლებს ვიცი ხო გამარჯობათ ანუ წამო დავიძინოთ დავიძინოთ კი არა ზუკნები დავყარო და მე ზუკნები აი მაშინ არ გვინდა მე ტელეფონი დამიჭირე აი რა სულ მე დასაძინებლად მივდივარ მე უკვე სახე ბიჭო მაგ ლევანი რომ მოქცა მაგ საჭმელებით გადმოტელეპორტიდი კარებს გადიღებთ სად ხარ აბა აი მე იმას ვიზა ტელე გადმოტერტი ბოლტები თუ რაღაცა რა გიძახა სახე გინდა შუშები ჩავსვლა რამაზი მიწაზე რა დავქნი როგორ წავიდი სახში აუ მე ჩემს როგორ გავჩდი ტელეპორტი გააკეთე გავაკეთე აუ ეგი ტელეპორტია შედი აქ ტელეპორტ და ვო და ლევანი გეიმერ ახლა და მე ჩემს საწოლს დავდგავ სადა ვარ მე არ დავდგავ სამარჩენი ერთ საწოლი დადგი რა ერთ ერთს გავა ხო ჩვენ ორი სიცის არის აუ ზომბები არიან აჰა დავიცი ე და რა წუთი გიმნოდა დაგიჯდო აუ ხუძე მალე რამაზი გავადა მე და მე ვითამაშებთ დაწეკით ახლა რემბო რემბო მე შენ ლევანი შენ ხო იცი რა ის როგორ უნდა ქნა რა როგორ გამოვაჩინო სახე არ ვიცი და მოვიცა ეგ სხვა მაინკრაფტში ვიცი და მე შენი ცხენი ამ კონსოლზე დარჩა ნუ გეშინია. ხიდი გააკეთე და გადმოიყვანე. ჩემო მეგობრებო. რამაზი ეს გავაკეთო. აი, არა, არ ხარ. დედას გიფიცები არ ქნა. დედას გიფიცები აა, დაღლე. ჩემო მეგობრებო. მე ცხენებს. სუ ორი არა, აი მოცადე თარმე და მაშინა. მოცადე წავალ. აბონაგაბეგო. მეგობრებო, არ დაგავიწყოთ გამოიწოთ არხი. ორი ლაიკო ვიდეო. სამი ეს არხი, ყველა არხი. ნიკათი ენჯის, დათოს ენჯის ეს. ნიკა, ამი ჩგველია, ამი ჩგველია ცხენები მოვითერიეროთ, ე? რამაზი სათხარ? კერ მე იმასთან ვარ. ჰეი, აკა. ე, სათხარ. აკ, შუქები რომ. აკ. ნახუთობა 1000 ლარს. რამაზი. შემომხედე. ეე, გავარჯობოთ. მიყურე სახეს. გავარჯობოთ. ნუ მიკრატორი მაცა. ვერ მოკლავ. აი მე თუ არ მოკლა იმ ხე მოიცადე. არ მომკლა, არ მომკლა. არ მოკლავ. შენ დავარტყიავა თუ მაგარი ხარ. მოიცადე. ადი. აა დავარტყი, აა დავარტყი არ ვიცი. მოიცადე მე სამი გაშევჭა. დავარტყი ხა არაფერს. ლოლ კრეატივი ვარ დავარტყავ. აკერია. აი მოსწავლი. აკერია ბოკალი დაახჭე და დაჭმიხმა. აბა შეწავ. სამ. საწახო ეს
ჯომა თორივე სხენი ვიყავ და მე მარტო სხენი არ ყავს. მე არ ყავს სხენი. ლევანი. ხოში სულ კრეატივში გადავალ იქიდან ცხრის ავიღებო. აჰა, მოგცემ. აგე ავიღებ ალმაიკოშ. სხენი. უცხადის კვარცხისადა. კვარცხებისადა ვაფშე. ვაიმე. კვარცხებისადა აი აგე რა კვარცხები. აბა რამე რომელშია? გამოიწვალე. აკეთე კვერცხი რომელია? ვიპოვი და გეტყვი. აი მე მგონი ვიცი ესა ზაღლი. რომელია? უკვე ნახე, რომელია? ე მე გამოიწვალე. რომელია? აბა ცხენის ისა. მე ვიცი. ეხლა დავსვა ვილიჯერს. აბა ცხენისა და კურდღელი ყოფილა. ვილიჯერი უნდა დამესვა. მგონი ვიცი რომელიცაა ცხენი. ჩემ არა ეგ გოლ ზომბია. აი ესა, აი ეს ესა. აბა აიქ ბლეიზია, ბლეიზია. რომელია? ო, ნახევინ გამეჩით. აუ, დავთი ბიჭო, რომ ყუნუშები რომ. აი რა მოკალი ხოლო. რა, ფერს გაგიკეთე. არ მინდა რა. აი მოკალი. მოკალი რა. ეს უნდა პორტალი შევქნათ. მიდი. აი მე ეს თუ კურძღლებს რატო ვარჩენ? ეგ ხო. აა ცხენი. უი, აკლევი ყოფილა, აკლევი ყოფილა. ე ფურთხია, ეს ფურთხია. ე ფურთხო. რამას დაარტყეში? დელფინი. აკლევს დაარტყეში თუ? ჩუ დელფინზე ჩიგი. დიდას გიფიცები. შემოგაფურთხებს და მოგკლავს. დიდას გიფიცები. აა ეს ხო, აა ეს ვიდეო. რაღაც ცხოველები გააქრე, ძალიან ხთო რა. და მე გააკრი. ვა, გეუიპოვე ვირი. ვირი კერები ჯერ აკლემი და რაღაც ივრი და შუდ გააკრი. ბიჭო, ლევან ცხენი. აა, მოვითვინიერე. ძმაკაცობაში. რომელში იყო ეგ ცხენი? ლევან, უცხო რა თქვი. ცხენი არა, ვირია. ეს არ მისმენთ რა. აი ხო, აჰა, მოკლავ, სად არიან? აი მე დედა. აა. ყოლას მოკლავ. მე წყალი აქ დაკეტეთ. სადა? ბიჭო, ამან პოლარული დაწუ დაასწავლა. აბა, რა გეგონა? აა, დამე დამე ხო. ბიშვილი თავშებო. რატო? წყალი გადავიდა. წყალი გადავიდა? ხო. თელსოფელს მომეთებო დროზე. სოფელს? არა. ხო, დროზე. ნახე, რა кайია ვირი, წყალშიც კი დადის. მედი დროზე, წყალი ის კი. მე ჩავხოცე ყველას. მე ჩავხო ყველას. წყალი. მეხმარეთ. კრეატივ ხარ. ხო. მოდი აქ შეაკრემო მოკვდი. და მე გინდა შენ ცხენს გადავუარო. რამაც გინდა ჩემი ვირი გაჩქო. არ მინდა რაფერი მოიცრა. ო. კაი ჩემი ვირი იყოს. აუ ესეც ვირია. გახტა შენი ვირი. წემო დელფინი უყოვე და დელფინები მოიცრა და დელფინები ვირია შენ. ეგა მე დავსვივირები. ეხლა ცხენს ვიპოვი. მოდი დელფინებით წავედით და სხვა განავაში. მე რა ზვიგენი წამოვიდე. ჰა. ჰა. კვერცხები რომელში? ო, მიცა. მიცა. ისეთი რაღაცა იყოს. აქ არაფერი მარტო წყალი დავშე დანარჩენი ასე იყოს. ხო და სად იყო ანუ ნიკოის კვერცხები შენ? მიცა. მე კვერცხი და ეხლა ყველა დავსო. დელფინი. მე რგად მომიგდი. დელფინი როგორ მომიწერი? ახლა მიდი როგორ ცხელი. მოც კიდე რა სკოლში. აქ მიდი რომ ეს გადა. აბა მივედი ახლა. აი მე მაყოთი. ვილეჯერები. აქ წაჭერი სამოგიგდა და იმ და. არ შევა, ხა. ოი ბი, ბიბლიოთეკარი შევხვდა. ე, აბიჭო რა სოფლელებს ხო? ფერმერები შევხვდა. ვაი, ეს ვაფშე კაპიტანია, ეს ვაფშე დაცვა. სოფლელები არის? ხო, დაცვა. დავი მოკლათ. რატო? რატო? რატო რატო მოკლათ? შეიძლება მოვიდნენ. მე რა ვიცი, გაქვით, გაჩდეთ. ლეონი აღარ მინდა. მე თამაში აღარ მინდა. რატო? იმიტომ რომ რაღაც დებილობა არსებობს შენ იმ სახში არ მოშები. კაი რა. კაი ცხენს. რატო გააჩინე, ახლა აღარ მინდა და თქვა. კაი, ჩემო მეგობრებო, მაინც არ აუშავს. აუ, ღორებიც აღარ არიან. ღორები? ბიჭო,
აუ გორებს გავაჩერდი. აი, ჩემო მეგობრო, დღესთვის სულ ეს იყო. მე და გემშვიდობებით. მე ჩემო მეგობრებო და არ და გემშვიდობებით ერთ არქი ამ სამი ეს მოიწერეთ და გემშვიდობებით შემდეგ ვიდეოში შეხვდებით. ლეო, შემდეგ ვიდეოში შეიძლება ლევანისთან ერთად აღარ გადავიღოთ, იმიტომ რომ კი გადაიღეთ. ზედმეტად გუშლის ხელს. ხო, კარგად ამ მოწევა. აი, კიდე ამ ფერმა და გუჭა. აბა, გუდბაი. ვისატყუოთ, შემაიმო. კაი, აბა, კარგად.